ასე. ორივე გითხოვთ ერთეს მადლობა. დღეს სტუმრად ყავდა კავკასიის უნივერსიტეტში ბატონი სიმონ ნოზაძე. ეს კარგი წესი და ერთ დამხედრა. ბევრგან იწევენ დეპუტატებს და უფრო გახსნილი საუბარია იქნება ახლა. რა თქმა უნდა და ძალიან საინტერესო ფაქტი მოყვა, ამიტომ მე ვთხოვდი ბატონ სიმონს მოეყოლა რუსეთის ინციდენტი. და რა იცით, რა 21 წლის დამოუკიდებლობა ყველაზე დიდი ტრაგედია ტკივილი რა არის, იცით? ჩვენ შეგვიძლია შეგვენარჩუნებს. შეგვიძლია. შეგვიძლია რომ გაგვეგზავნებინა არსებობა იქ 8 მარცს იყო. რა ქვია, შემოთავაზება რომ კოალიციური მთავრობა შედგეს. საქართველოს დე იურე სახელმწიფო აღიარებული იყო. გაცნობთ. ეს წერილებს წერდა. ბატონო, 24-მდე რუსეთის ფედერაციის ხო არჩევნები დე საქართველოს 21 წელი დე იურე აღიარებული იყო. ეს აღიარება შემდეგ აი 53-ში გამოატანეს აგვისტოში კლარჯეთის საკითხი პერია რომ მოსპეს ასე ვთქვათ მერე ხრუშოვმა აიძულა მალენკოვმა საქართველოს მთავრობა რომ გაერო და გამოეტანა თორეს დღის წეს რიგში იყო დაოკლარჯეთის დაბრუნება 40 რატო იმიტომ იურიდიულად არსებული ხო საერთოდ დიდბოდიში რა ის რა არის ჩვენი პატა გოვაშვი დეტალურად აქ ეს აღწერილი შეგესა არზრუმის და იმის არტვინის ოლქი რომ წარმოადგენს თურქეთის ნაწილს და მთელი იმ ხეობის ცენტრი ყოფილა. ასე ფაქტურად ვაკონტროლებდით მთელს იმას უკანონო წაგვართვეს. ხო, იმიტომ რომ ათათურქის თურქეთს 1923-მდე არავინ არ ცნობდა. ხო? არც ლენინის ბოლშევიკურ მთავრობას. 21-ში საქართველოს დე იურე აღიარებული ქვეყანა იყო 21 წლის იანვრიდან. კი. შესაბამისად ეს ფაქტი დღემდე ძალაში მაგ. აი საინტერესო ფაქტი მოყვა ოსიაურთან და ბატონ სიმონს თქო. გათიშებს ხმალსედება. ოსიაურზე რომელი პერიოდი? პირველი მარტის ამბავი. ნა, მოგახსენებთ კი. ძალიან საინტერესო იქნება სიმონ ბატონო. ესე პირველადო იმას, ნუ პირველი სტუმარი ხარ ჩვენი ამ პარლამენტში, თითქოს არავინ არ მოდის და ეს აკუთაეს ეს როგორ უძრავთ, მე არ ვიცი რა. რა უყოთ ბექ ბევრი პრობლემა მოგესალმებით. უღმესი მადლობა ბატონო დავით, ახლა რა თქმა უნდა მე მიხარია რომ ასეთ პოპულარულ სამყვანთან ხენძღვანელთან დაბრუნდეს ხენძღვანელთან არა თქვენ პატივსაცემი ადამიანები ბრძანდებით. პირუტრელი ადამიანები ბრძანდებით, თორე ალბათ შეცდომა თქვენც მეც ბატონს იმასაც მოსდის. ყველა ცოდვილები ვართ ამ ქვეყანაში. რა ხდებოდა ოსეაში? დიახ, მე სტუდენტებს რომ მუთხარი ეს ისეთი ჯგუფია რომელიც სახელმწიფოებრივი მართვისთვის ემზადება და მე მოუყვანე დადებითი და უარყოფითი მაგალითები, ნუ ჩვენი ძე დავით აღმაშენებლიდან ბურებნივია. და ესეთი რამე იყო. მომზადებლები აღმოჩნდით თითქოს ისტებლიშმენტი პოლიტიკური გამარჯვებისთვის შენარჩუნებისათვის მომზადებელი აღმოჩნდით და რატომ? ჯერ ისიც ვერ გავიგეთ ვინ შემოვიდა, მე-11 არმია შემოვიდა თუ სომხები საპროტესტო ნოტა სომხებს გაუგზავნეს რა. შეთანხმებას ბაშირი გაუგზავნეს მეც გავიგე. დიახ. მერე აღმოჩნდა რა, თანაც სრულიად მოსალოდნელი იყო ბატონო დავით, აპრილში გაზაფხულზე აზერბაიჯანი თურქეთის მითითებით გახდა, მერე თურქეთმა და დეკემბერში რუსეთმა ერთად დაარტყეს სომხეთს და იძულებული გახდა სომხეთი და ბუნებრივია ჩვენს ძალას ჰქონდა ჩვენ დაზურას ინფორმაცია რომ შემოსვლას აპრილში. გასაგებია, მაგრამ აი იცით, როდესაც ასეთ პირობებში გიწევს სამშობლოს შენარჩუნება და პროფესიონალურ არმიაზე უარს ამბობ და მოყავს გვარდიას ყნი პარტიულ გვარდიას რომელიც არ იცი რა ხალხისგან არის შექმნილი არაკავს არდლობა ამ დროს კვინიტაძე ყავს მაზნიაშვილი ყავს უამრავი გენერალი და პოლკოვნიკი ცოტა სხვა უნდა შეიქმნეს და უკან რომ დაიხიეს მაშინ ორივე იქნებდნენ მთავარსარდალის და ეს გამოჩენილი გენერალიც მაზნიაშვილის კვინიტაძეს ხო ოსიაურთან გამართა 1 მარტს ეს დიდი ბრძოლა და ძალიან კარგად იბრძოლეს ჩვენმა ნაწილებმა, ორი ეს შესანიშნავი გენერალი ხელმძღვანელობდა და ახევინეს უკან ფაქტობრივად ღამე მოუსრო, თორე დამარცხებული იყვნენ. მოკლედ თბილისში მიიღეს სიგნალი და ემზადებოდნენ ევაკუაციისათვის, თბილისი უნდა დაეტოვა და სავარაუდოდ ისევ სომხეთისკენ დაბრუნდებოდნენ. აი ასეთ პირობებში მე წეღან ბატონ სიმონსაც უთხარი, გვარდია მიიღო გადაწყვეტილება იმ ღამეს, რომ მოიხსნა საბრძოლო პოზიციებიდან და წავიდეს და ქედის სურამის ქედს იქით გამაგრდეს. ხოლა ნუ ახლა გენერალი გადაერია ხო მაზნიაშვილი კვინიტაძესაც უთხრეს ეხვეწენ უთხრეს არა მოეხსნენ და წავიდნენ. წავიდნენ და მერეს ყველაფერი გავრცელდა მერე და ერთი დარტყმით გაფანტა რუსულმა უკვე დამარცხებულმა არმიამ ჩვენი ასე ვთქვათ თითქმის დემორალიზებული ბიჭები. იცით, როდესაც ასეთი ფაქტია და ეს გადამწყვეტი არის როგორც დიდგორი იყო გადამწყვეტი და იმ ერთმა დღემ კარდინალურად შეცვალა ქვეყნის ცხოვრება, აი ამ ერთ დღეს თუ კი გონიერება გვაყოფოდა შეგვეძლო შეგვეცვალა საქართველოს ცხოვრება. ანუ რა ხა ეს ისტორიული ანალოგიები დგას სამყარო და რიჩარდ ლონგული უტევდა იმას რა ქვია იერუსალიმს. ეს ცნობილი ლომია, ვერ გავიგე ქურთი იყო თუ თურქი იყო ეს სალადინი. ქურთი. უკვე მოიერა ტიროდა და ტოვებდა იმას რა. იერუსალიმს.
აი ორივე აპირებდა, ესე იგი, ეს აპირებდა შეშლას, ეს აპირებდა გაქცევას, უცბად გადაუბრუნდა კრაბიტები რიჩარდ ლოგუსს და მაინც იმოქმედა, რომ შეიძლება იქ ტასზე გემოკრეო და დატოვა ეს მოხსნაცავით. აი რაღაც ამდაგვარი მოხდა. ისტორიას მაგრამ ეხა ამიცა ეს 26 მაისი ხალამე არ ვიცი ეხლა წინა წლებში არ ტარდებოდა ეს აღლუმები და ამდაგვარები და ცას აღლუმია თუ ისო მშვენიერო. ისი დადება და რა ვიცი, როგორც ვიცი, რაღაც სამხედრო თეატრალიზებული შოუა და მე რა სახალხო სეირნობა. არ ვიცი სიმონ ბატონო, მე ერთი ვიცი და რაღაც შინაგანად წამს რომ 26 მაისი 19 წელს აღნიშნეს იმაში ვაკის პარკში 200,000 თბილისელი იყო, მაშინ 400,000 არ იყო თბილისის მოსახლეობა და აბსოლუტურად მთელი თბილისი აი მაგრად დილამდეს თურმე სადღეგრძელებს სამდა გვეზეიმებოდეს უნდა ხვალი დელი დღე მართა უნდა გვეზეიმებოდეს დღეს აგერ ეკითხულობდნენ ისეთ აგრიგოლორ ტიფაინზის სერესო იმას ანტანტის ბიჭებს სერდარ სურსათი შემოგვაწოდეთ და იერარქია ქუნაფაში ფიქრობაც 600,000-იანი არმია იყო კავკასიის ეს იერარქო საქართველოში იყო დარჩენილი რატო არა ქონდა ტყვია წამალი აზე მეტი თვითონ ავიღოთ და ეს არისო საწვავი არ ქონდა და ამ დროს დედა კაცოს ესე მთელი ევროპის ნავთის 80%-ს ეს ტრანზიტი როგორ ხდებოდა ბაქოს ნავთი იყო და ბაქო ბათუმის ნავთობს ახლა ეს დალოცვილი ევროპა ის 80%-ი ნავთობის შენ გზაზე გადის და 100 თვითრი ნავისთვის ჩასასხმელი ბენზინი როგორ არის ხოთი ბაის გაეშვა და აი აქ აქ იმას და სოღალობდა და ორჯერ თუ სამჯერ მეტი ტანკი ყავდათ რა ქვია ქართველებს და ვიდრე მეთერთმეტე არმიას და ჯავშან მატარებელი და ეხლა შენ თუ ამას არ გამოიყენ მობილიზაციას თუ არ გამოაცხადე ძალიანობაში ეს ფრონტი კავკასიის ფრონტი 4 არმია 3 არმია იყო და ერთი თერგის корпуსი მოიც მაქსიმუმ იყო 80,000 კაცი მაგრამ საქართველოში 20-25,000 მეტი კაცი არ შემოსულა. შენ ხავდა, ესე იგი, 200-300,000-მდე ქართული იბრძოდა პირველ მსოფლიო ომში. იქიდან და ესე იგი მინიმუმ კადრის ოფიცრად. ესე 20,000-მდე ოფიცერზე საუბარი და 40,000 არის კაცი. რომელიც სერი იჯდა სახლში. კი, იმ დრო იმას აქ ბრიტანელების მოხსენება აქვს. საკითხული საქართველოს შეულიო მსოფლიოში უმაღლესი ხარისხის 56,000-იანი არმია ყავდეს. ანუ იმის გათვალისწინებთ, რომ ვინც არ არის დაჭრილი, გამოსწილება ასაკი ყველაფერი, ყველაფერი და კიდე თავისი რეზერვის გათვალისწინებით, მინიმუმ 56,000-იანი სოფლის უმაღლესი, ესე დაახლოებით ის რამდენიმე თვითრინავი ყავდა ჩვენ, რომელიც დღევანდელი გაგებთ უბრი უდრის სტელსი რო ყავდეს. ესე დიდორის. კი, რუსეთს არ ყავდა ეგეთი ავიაცი. და ამ დროს შენ ამას აბსოლუტურად არ იყენებ. მობილიზაცია არ გამოცხადებულა. მოხალისეები ისაც ხდება გული რომ აი რო არ აღჩება სვიმან ბატონო თქვენ მითხა შეგეკითხოთ აღვა ის ახალ კადრის საკითხებში ყველაზე კარგად თქვენ ერკვევით როგორ წასულში ისე აწყოში და ალბათ მომავალში კაცო ლენინი დეპეშებზე უგზავნიდა და ცერცერილებსაც წერდა ნაი ჯორდანიას ხო შენ აა კაცო ჩვენი თეორეტიკოსი ხარ სხვა ჩვენ მეორე ხელობა რა იყო ეს ბეთეს იქ ერთად ისდენ ეს ორი ადამიანი და ეხლა წებოდა რომ გავერთიანდეთ საბოლოო ჯამში არ ვიცი იცი და ეხლა აი მსხვერპლი და ჩვენ ყველაზე ცუდი რას ის არ თვინი და ის დავკარგეთ აი მომის შემდგომ ხირდა მაშინ მოლაპარაკებაზე და ბევრი ახლა აბრალებს ამ იმას ჯორდანიას რომ უნდა აი მსხვერპლის არ იქნებოდა და რაღაც დიდი კონტრაქტი რო დადებულიყო და რაღაც კონფედერაციის დონეზე თქვენი არ ის რა თქმა უნდა ბატონო დავით ჯერერთი ჩვენ ბრესტ-ლიტოვსკის მოლაპარაკება არ გამოვიყენეთ ჩვენთვის სასარგებლოდ ჩვენ ვერ გამოვიყენეთ და სტალინი მაგას საყვედურობდა კაცო ან მინისტრი ან ამხანაგი მინისტრის სამხანაგი გამოაგზავნეთ მე მიწევსო და იქ ის ვინც იყო იქადგან ხალილ ბეი იყო მე მგონი ახლა ზუსტად არ მახსოვს იუსტიციის მინისტრი ხოდია წარმომადგენელი იმან უთხრა ბოლოს სტალინს შენ რა გინდა გას ქართველები არაფერს არ ამბობენ შენ რა გინდა რატო ცდილობ ასე ჩხენკელი დაიკარგა რუმინეთში ვერ ჩახა უნდა გამოგვიყენებინა ხომ როდესაც ატყობ რომ აზერბაიჯანი გააწითლეს სომხეთი გააწითლეს შენთანაც გარდუვალია ანალიზი ხომ უნდა გაგიდეს რა ხდება როიჟორსა და კარასის შორის იყო და ხომ შეიძლება რაღაცა ნაკლები მსხვერპლის ფასად უკეთ უფრო მეტი მიგვეღო და მიგვეღწია ბრიტანეთს უარი უთხარი სომხეთისგან ეშელონების გაქრება ხო მაგი მეც ნეიტრალურნი ხო მაგი ფლოტი დაავატოები ფრანგებს და ბრიტანელებს ამათანაც არ შედიხარ ანუ 7 მაისს დებს ჯარის უკან
ხელშეკრულებაზე. დიალოგშიც კი არ შედიოდნენ, აი მე მესმის რომ განაცხადებული ხარ თქვა რუსეთზე, მაგრამ გეუბნება იმ სახელმწიფოს მეთაურია ლენინი, ხო? უნდა დაელაპარაკოთ. თანაც ერთი იმიდან წამოსულები არიან. ერთი გუნდი იყო ხო სოციალდემო ორი ფთაგაკეთდა. შეიძლებოდა. მე უფრო რისკმა მინდა იცით სტუდენტებსაც უთხარი. ეს პარადიგმები ჩვენი ისტორიული ქართული უნდა ვნახოთ და ესენი უნდა გავითვალისწინოთ. შეცდომა აღარ მოგვივიდა, შეცდომა. ეხლა ჩვენ მართლა წინ გავიჭერით ახლა ამ კუთხით კავკასიაში, აი ეს ვიზა ლიბერალიზაცია დემოკრატიის თვალსაზრისით წინ წასულები ვართ, მაგრამ მაინც მუდმივად უკანაც უნდა ვიყურებოდეთ რამე შეცდომა ხომ აღარ მოგვდის ისტორიაში. ერის არის, აი ეს სვიმონ და სვიმონ ორივეს კი აი და მართა გეკითხებით ახლა მე სადღაც ვკითხულობ მანქანით რომ მივდივარ ილიას სიტყვები წერია. რომა ჯენი თოფრისაო იარაღი არისო სავლა ევროპული განათლება და ცოდნა უნდა ეს ყაყაიობი ეს ყაყლია რა მე თვით ყველაზე მთავარი ჩვენი პრობლემა აი ნაციის შეკრულობისაც ცოდნა და გამოცდილება საჭირო მეცნიერული ცოდნა მეცნიერული გამოცდილება და განათლება ის ყველაზე მეტად აი ხა დღეს იგივე სტუდენტები შეხვდრა რო იყო და წესით გრძელდება საერთოდ ლექცია მოგახსენებოთ 45 წუთიანია და მაქსიმუმ სტუმარი თქვა ერთი ლექციის მანძილზე იყოს. ლექცია შეხვედრა გაგზავნა თავის შესვენებიანად. შესვენებაზე არ გასულ 2 საათი ნახე ვარი. და ბოლოს უკვე პარალიზება ხდებოდა და ეხოვედოთ ხოდა იყო რომ სხვა ჯგუფები ვიღარ შემოდიოდნენ. არ უშვებდა სახელმწიფო ბატონიშვილს რატო იცით? იმიტომ რომ მიდიოდა რეალურ ისტორიაზე, რეალურ ფაქტებზე, გამოცდილებაზე, წარსულზე და აქ არისო რაზე იცით საუბარი? აქ არისო საუბარი და ლოზუნგებზე. არისო დაწყობილი იმაზე, რომ რა ქვია, აი ლიბერალიზმი, ლიბერალ დემოკრატია რაღაცა თეორია, არა, აქ იყო რეალურ ისტორიაზე, რეალურ წარსულზე და იყო საუბარი იმაზე, სხვა შორის პოლიტიკოსისგან გაუკვირდათ, ქრისტიანობაზე, მაგრამ ამაღლებას ულოცავთ ქართველებს. იყო საუბარი ჩვენ დიდ წარსულზე, დიდ მეფეებზე. ამის დეფიციტი ხო აქვს ჩვენს მომავალობაზე, მოთხოვნილება აქვს. აი აქ არის ბედნიერება. აქ არის ბედნიერება, იმიტომ რომ ამ სტუდენტები შეხვედრა ზუსტად იგივე ჯგუფის მინახავს ძალიან ესე იგი ევროპულად შეფუთულ ახა რა ქვია ჩალებში რა ვითომ პოლიტიკოსებთანაც და მინახავს რეალური საუბარიც და როდესაც რეაქციას ვაკურდები ვინაიდან ნაღძზე ქართულზე ქრისტიანულზე კიუდეულზე თუნდაც მაგრამ აუთ აი ესეთი მძაფრი შეგზნება მოჭიდება და სურვილი და ინტერესი ეს იმას ნიშნავს საქართველოს გადარჩენა. იმიტომ რომ ჩვენს მომთაობას უყვარს საქართველო. აი ეს რაც შეიძლება გვაკლდა თვითონ ჩვენთანაც. დავით, ეს აქვს ამ ბავშვებს, ამ გმირებს, ჩემთვის გმირებს, მომავალ გმირებს. და იცი რა, ეგ არის ალბათ გამოსავალი რა. თაობა მოდის, რომელსაც ერთადერთი თუ რაღაცას მოუყვებით ჩვენს. კარგი თაობა მოდის და სიმანე თქვენ მინდა გითხოთ, აი სწორედ თქვენ მინდა გითხოთ ახლა. მართა უცნაური არის ეს ისეთო დეპუტატი ხდებით სტუდენტებს. მე ყველას გიჩვენებ დეპუტატები რო ზიხართ იქან რო ქვია დეპუტატები. იარეთ აბა სტუდენტებთან. სტუდენტზე მართალი ამ ქვეყანაზე არავინ არ არის. და ეგებაი მათა მათგან ისწავლოთ რა არის განცდა სამშობლოს და მით უმეტეს დაჩაგრული და დაჩმორებული სამშობლოს. ხერას განცდა ჰქონდა და რა შეიძლება ხმე სიმონმა რაც მითხრა გაოგნებული ვიყავი. ესეთი გამძაფრებული სოლიდარობის განცდა რო აქვს და ამ სტუდენტობას სოციალური სამართლიანობა, ნუ პირველი რევოლუციონერი ხო იესო ქრისტე იყო და იქიდან მოდის ახარებიდან მოდის მოყვასის სიყვარული. აი ეს მე მითხრას სიმონვარ, ამაზე იყო საუბარი, რომ ქართველები არ ვართო შეკრულებიო და აღფთოვანებულები გისმენთ თურმე სტუდენტები. არა, მე მაგალითად გეტყვით, აი მე ვუთხარი რომ ჩვენ ილია ჭავჭავაძემდე ჩვენ ერიც არ ვიყავით, ხალხი ვიყავით და ილიამ ამ მიზნად დაისახა რომ დაレულება შექმნეს. რა თქმა უნდა, მაგრამ ილია შემართება მე გონი ბარათაშვილიც ვესაუბრე, ბარათაშვილი სულობოროთ ეს არის და მოვლენაა, იმიტომ ამგვარი რამ ბაირონსაც არ ქონია თქო რომ ბოროცულს ესაუბრება და მაგრამ ილიამ რომ ეს დაინახა, ილიამ მაშინვე მიხვდა მან 20 წლის ბიჭმა ვინ იყო ბარათაშვილი და უკვე ეს თეორია მას მომზადებული აქვს, ყველაფერი მიზანი აქვს, მაგრამ საფუძველი არის ის და საფუძველი გახდა თქო მე უთხარი ბედი ქართლისა სოლომონ ლიონიძის მეუღლეს სოფია არ ერქვა, სოფიოს ნათქვამი, რომ რახელის პატივს ნაზი ბულბული. ნუ დავიღალე 2 საათი ნახევარი გაუჩერებლად საუბრები და ენერგიის საუბრები. ხო. და უთხარი, მე ილიამვე რო გაგვისაზრა მამული ენა სარწმუნოება, ხო? სამოქმედო გეგმაც მოგცა. ეს იყო ქართლის დედას როცა მიმართა
რო დედა ქართლისა ქართლის ზუზუ ქართლისა უწინ მამოსა უზრდიდა შვილსა და ასე შემდეგ და ისე აღზარდე შენ შვილის სული ხო რო მეუბნება ეს არის თეორია თეორია მე ნანას რომ წაიკითხა ვილიას ნანას მე ამოვიბეჭდი მაგრამ აღარ დამცალდა ის დრო აღარ გვეყორო წამეკითხა ნუ რას ეუბნება ავანკანში ჩაკრულ ბავშვს და რა სიტყვებით ამთავრებს და მესამე ეს არის პრაქტიკული ქმედება როდესაც ქართლის დედა როდესაც კიაზო მიდის სამბრძოლელად და მოხუცია და გამოცდას უწყობს რომ რომ მიდიხარ მე სატტოვებ და წავა და გახარებ ილია დედა რო შვილი საამრად მიდის აი რა იმით ზრდიდა ილია და ეს ძალიან კარგად მიიღეს მე რა შეკითხვებიც ბევრი იყო მე რა შემდგომ ეტაპზეც ბევრ რამეზე ვკითხეს და ეს ყველაფერი 1918-მა წელმა დააგვირგვინა სხვათაშორის გუშინ 3-4 დღის წინ მომიტანეს მე ბატონი ლევან ზურაბიშვილის გამოსვლა უნივერსიტეტი რო 50 წლის გახდა საფრანგეთში აღმოსავლეთ დიახ და იქ ამბობს 1917 წლის 25 მარტი ავტოკეფალია გამოცხადა და საქართველოს სულიერი სუვერენობა აღიდგინა. მე 26 იანვარი უნივერსიტეტი გაიხსნა 1918 წლის 26 იანვარს და სუვერენობა აღიდგინეთ გონების სფეროში. და მე მესამე არის 26 მაისი და ესე იგი მოხდა საქართველოს სახელმწიფოებრივი და პოლიტიკური სუვერენობა. დიახ, ხედავთ რა გონივრულად რა ფეიერვერკი იყო მაშინ. თეორიულადაც ისედაც ყველაფერში წარმატებას მივახციეთ, მაგრამ არ გვეყო მოხერხებულობა რომ შეგვენარჩუნებინა ეს დამოუკიდებლობა და მე მინდა მეუთხარი სახელმწიფოებრივი მართვა უნდა ისწავლოთ თქვენ მოდიხართ ხო ეს შეცდომები აღარ უნდა დაუშვათ და გლობალიზაციას მომზადებული უნდა შეხვდეთ აი ეს ფანტასტიკური რაღაცაა დრო არ არჩება სიბოთ საოცრება რა არის გასული ილია სემზოდენ ის ბიჭები ვის ვერ იყვნენ ევროპაში იმითაც სამით ეხეთ 21 წელს კი სერი ვარ ახლა ამ არის კიდევ რა სიბოთ და აი ჩვენ ევროპაში ციცი ბევრი გავს იმას რა კერო სოციალ-დემოკრატებს არ არის გაცნობიერებული რომ ამული და აი სამშობლოს ის თავდადება ეს მისია და რომ მოყვას ის სიყვარული ეს არის ვალდებულება ამას თუ შეიძლება ნა გაიტაი არ ვიდა ახლა შეურაცხყოფა მივახერ ვინმე განათების მის აინტერესებს ეს დღეს რეებს ყველაფერს აკეთებ და კომენტარს თავი საქმე ჩავარდა როა და კატასტროფა ხდება ხო კატასტროფა და ან თავდაცვის მინისტრს აინტერესებს ეს კიდევ ყველაფერს უნდა გადავხედოთ აი მინისტრს ახლა მაგაზე თქმა და დათანხმება ახლა ჯეჯელავა რო ახლა განათლებული კაცია მაგრამ შეცდომა ალბათ მასაც მოსდის მე პარლამენტზე მინდა ინერციები რა თქვით განის თვითონ პროგრამა რომელიც ბოლო 7-8 წელი არსებობს ეს წინამძღოლი მაჩვენებლები გასა სკოლის ბავშვების მაჩვენებლებით აფრიკის ქვეყნებზე და წარმოადგენ ახალი ხედვა კონცეფცია მას აქვს საკმაოდ კარგი და რაღაცა მაგას ეხლა დრო არ ამაქვს თავარს გეტყვით რა აფრიკული ქვეყნების კი ჯობიან ჩვენა ბავშვების ტესტირება ხო ხდება იმათ კოეფიციენტები უფრო მაღალია ვიდრე ქართველი ბავშვების რატომ საშნელი არა მუშაობა მე ორივეს მინდა მადლობა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ უსახვეტურებს საბჭოთა მერიას რომ გაუშვით რა ეს ხალხს ცოტა ადრე გასაცობება წალეკა მთელი თბილისი აი რადგან ეს რუსთაველი გადაკეტილია ორივე სტრის სანაპირო გაჭედილი იყო და ეს აუტანელი რა მხდება და ეგება ხარჩისას რაღაცა მოიფიქრო და რაღაცნაირად ისე განმოხდო სიტუაცია რომ არ გაიჭედოს ხალხი ყველას გილოცავთ ახვალინდა დღეს დამეწმინეთ ხალ ვიმუშავეთ ორი ბლოკი გვექნება და ამ თემებზე ვისაუბრებთ ისევ ეს მათამნიშვნელოვანი არის და მე გაოცებული ვიყავი ბატონი სიმონ ნოზაძე ისეთი არ ვიცი პრიზმიდან უყურებდა სამყაროს როვლიტას ნეტავი ყველა უყურებდა ეს ჩვენ მათა დიდი იდეოლოგია ეს ილია არ არის იცით აი უბრალო ისა და აბატე და ვიღაცა ვიქრო თქვა ფილარმონიაში ილიას ზით მივდივარ თქვა არ მიდიხართ ილიას ზით არც არაფერი არ გემჩნევა ილიას არიცნობ თითქმის არავინ არიცნობ და ჩვენს მოულოდნელობა იყო რომ ბატონი სიმონ ნოზაძე ძირიზირობამდე ჩაყვა ილიას აუძით გველოს და მათა ფონს გავათ ბატონო თამას მაშინ ესე იგი და ბატონო თამასაც კარგად ვიცნობ ბატონ თამას და დიახ მე მას უფრო ადრე ვიცნობ ბატონო დავით ბუნებრივია ახლა ჩემი აკოფნეს იმას ნიშნავს რომ პარლამენტის წარმომადგენელი მოვიდა და მას ეს პოზიცია უკავია მოდით მოვიტყვით რომ არ არიან როგორ არ არიან პარლამენტის ბევრია ასეთი დოკუმენტი მაჩვენეთ დოკუმენტია რა არის ეს ახლა წმინდა ისტორიულად რო შევხედოთ კი ახლა ეს ნატოს ეს ევროპის ის ბიჭები არა ეს ბიჭების შეკრება რო იწყება ხო ნატოს 29 წევრი ქვეყნების წარმომადგენლობა იქნება ეს დეკორაცია ასე ახლა თქვენზე ჩემზე კარგად გეხსომებათ სოციინტერესი მთელი ბელადები რო ჩამოვიდნენ აქ მაკდონალდზე და ვინ არის ხო აქ მაგრამ რა მაინც და ბიჭები თქო უნდა გადაიდგეს ბატონო აი არ ვიცი რა იცით არ ვიცი თქვენ თუ ეს AMC-ის უყურე ჩართვა ქონდა სალავიოთთან და ეს
ნატო შეხვედრა იყო არის სადღაც